გარджуა, როგორ ახერხეთ. დღეს მაქვს ძალიან საინტერესო თემა და ეს თემა შეეხება უშუალოდ იმას, თუ აი, როგორ მიხვდე როდის გჭირდება დაუყოვნებლივ გადაყვანა კლინიკაში. თუ COVID გაქვს, საკნა შეიძლება, ანუ Წეური პაციენტი აგვიანებს კლინიკაში მისვლას. ამას ბევრი მიზეზი აქვს, ერთი ის, რომ ვერ უკავშირდება თქვათ საკუთ ოჯახის ექიმს, მე მეორეც ის რომ არიცი ის რომ როგორ მიხვდე, როდის სჭირდება კლინიკაში გადაყვანა და კიდევ ბევრი სხვა. აგამ. მე და მოგიყვე ის თაი, როგორ მიხვდე, როდის გჭირდება როცა Covid-ი გაქვს, რომ აი დაუყოვნებლივ უნდა წახვიდე კლინიკაში. შეიძლება შენ არ გაქვს Covid, მაგრამ Covid-ი აქვს თქო და ძმას, შვილის, აი რო თუ როგორ მიხვდე, როდის გჭირდება გადაყვანა კლინიკაში. როგორი საინტერესო თემა არის, ხო? რა თქმა უნდა, აი პაციენტს არ დაიწერება შუბზე, რომ ის რა უკვე კლინიკაში გადასაყვანი ვარო. ესეთი რაღაცა არ ხდება, ხდები, ამიტომ შენ უნდა იცოდე ეს რაღაცა, ეს უნდა იცოდე ძალიან, ძალიან კარგად და მე ახაც მოგიყვებით ძალიან, სწრაფადს არია მარტივად თუ როგორ გაიქუეს ყველაფერი. საქმე რა შეიძლება იცი, ნახე აა ზოგად ახლა რამდენიმე დღის წინაც ხდებოდა ესეთი შემთხვევა, რომ ერთ-ერთი ჩემი მეგობრის მშობლებს დაემართათ კოვიდი. ნუ შეიძლება რდი უკვენ ძალიან კარგად იყვენან და მე ეცრათ დაშtilde და უყონობელი მოთავselectedValue კლინიკაში. მაგრამ საკუთარმა შულმა არიცო და ითქვათ, აი როგორ კაი გო, აი რო უკვე მდგომარეობა უარესდებოდა და სჭირდებოდათ შოურეს გენტიკაში გადაყანა. აი როგორ უნდა მიხდეს რაღაცა. სხვათა შორის, ხაბატონ თამარს ხონდა გუშინ ამაზე გადაცემა და ძალიან მომეწონა და ვიფიქრე მოდი ეს თემა უფრო პარტოს შესაძებობამდე გავიტანოთ. ნახე, რას დააკვირდით, ნახე. როცა დგინდება კოვიდი, კოვიდის შემთხვევაში პირველი квира შემთხვევათა დიდ ნაწილში არის აბსოლუტურად ჩეულები ხდებიან, ანუ არაფერი არ ხდება. კოვიდი დაგიდგინდა, ჩეულები ხარ. ტეჰლიკ ვირუს გამოაუბაში და მე რე უეცრად მდგომარეობა გიორესდება და უკვე შეიძლება გონზე ვეღარც მოხვიდე და კლინიკაში მოგათავსო. ხო და აი აქამდე რომ არ მიიყანო საქმე და შეიძლება რომიຂვიდე თქვათ კლინიკაში ძრულად, აი როგორ მივხვდე ეს ყველაფერი, ხო? ყველაზე მარტივი ხსა არის პირველი რიქში ეს არის пульს ოქსიმეტრის სწორად გამოყენება. მე ვიცი ახლა მეორე თქვენგანისთვის ეს მოწყობილობა ცნობილია მე მას ახლა თქვენ გაჩვენებთ რაცი კიდევ ერთხელ ნახე დააგვიrt ეს არის pulse oximetry ხომ ის ძალიან ბევრს აქვს ახში უკეთ რომ ნუ ახლა ანუ ყველამ შეიძლება ფაქტობრივად მაგრამ თუ ეს არ გაქვს მაგასაც არ აუშევს მაგასაც აგიგეთყვი ნახე pulse oximeterს ნახე ასეთ როგორი კოვიდი გაქვს ხო თუ კოვიდი გაქვს ამ შემთხვევაში აი აქ ხედავ agglomerats <muchos> რა წერია saturation saturation-ი უნდა იყოს 94 პროცენტზე ზევით. თუ აქ წერია 95, 96, 97, 98, 99, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ყველაფერი გაქვთ ძალიან, ძალიან კარგად. მაგრამ თუ აი აქ დაიწერება, რომ სატურაცია უკვე არის 94%-ზე ქვემოთ, სწორედ 1.92, 91, 90, 90-ის კოვიდ უკვე ჰიპოქსემია უკვე ძალიან ძიმედ გამარდა. 94-ის კოვიდი ნიშნავს იმას, რომ თქვენ უკვე გაქვთ საკმაოდ სერიოზულად დაზიანებული ფილტები და თქვენი გჭირდებათ დაუყოვნებლივი ჰოსპიტალიზაცია ან მოხედა უკვე კენიკაში. საკმე რა შეიძლება? აა კოვიდის შემთხვევაში ხო, ანუ სატურაცია შეიძლება დაქოვიდეთ ძალიან მარტივად, მეტრო გიზენდება ფილტები, ხო, ან ფიტოებში ანთება იწყება. გარდა ამისა შეიძლება პიტოების შეშუპდეს კიდევაც და ამ ყველაფერს ფონზე უკვე ჟანგვედი ვეღარ მიეწოდება. ორგანიზმს ჰემოგლობინი შეეღარ თავსდება და თავის მხრივ saturation-ს ქვიით. ამიტომ დაიმახსოვრე, როცა არის COVID-ი, თუ მაგ აპარატს დაიწერება 94%-ის COVID-ით, ნებისმიერი რიცხვი ეგნიშნავს, რომ დაუყოვნებლივ გჭირდება გენეკაში მოხედავ რა, უფრო ესൊന്നും დაიმახსოვრე. თქვა ეს მოწყობილობა არ გაქვს, მაშინ რა უნდა გააკეთო? ნუ მაგ შემთხვევაში საერთოდ ისრონა დააკვირდე იმას გაქვს თوارა თქვათ ქოშინი ხო ამ გაქვს თوارა ის თუ თვის გაზნელების შეგზნება აი მაგალითად ასე თქვაზე თქვათ აი დღეს კარგად ხარ მაგრამ ხვალ უკვე რაღაცა აი თმის დავარცხნის რომ თითქოს რაღაცა უცებ დაიღალე ხაი უკვე რაღაცა აღარ ყופნის აი ਵეგარ მოძრაობა ისვენებ მაგრამ ამ მოსვენებო მდგომარეობაში თკი უკვე ჰაერის უკმარისობის განცდა გაქვს თქვი დღეს გამოლობაში ეს იმას ნიშნავს რომ თქვენ გაქვს უკვე გამოხატული ქოშინი საკუთ მძიმე ქოშინი და უკვე გჭირდებათ კლინიკაში გადაყვანა. კიდევ ერთი პარამეტრი და საკმაოდ მარტივი ეს არის სუნთქვის სიხშირის დათვლაც. რამდენი უნდა იყოს დასული ადამიანის სუნთქვის სიხშირე ნორმაში? წუჩი. წუჩის დასული ადამიანის სუნთქავს 12-დან 20-მდე. თუ ადამიანს აქვს Covid და პირველი კვირის თავზე სუნთქვის სიხშირე წუჩი გახდება 30-ზევით, 30 თუნდაც ხომ, ეს იმას ნიშნავს, რომ დაუყოვნებლივ გჭირდება კლინიკაში გადაყვანა. სუნთქვის სიხშირე, როგორც ხვით, ჩვენ ძალიან მარტივად იღებ ტელეფონს, ჩართავ ზამზონს და ერთი წუთის გამავლობაში დაითვალო ჩასუნთქვა მოსუნთქვა. ნახე. 1 2 3 და აი ასე, ერთ წუთში რამდენი გამოგივა. როცა COVID-ია, ხომ COVID-ის დროს სუნთქვის სიხშირე გაზრდილი არის და თუ ის მიაღწევს 20-ს და ზევით, ეგ იმახს შნავს რომ დაუყოვნებრივ წირდება კლინიკაში გადაყვანან. დროულად ხდები, მაგ აღარ ჭერდები, სასტრაფოთ og und da ich machst du es packti romano es und wie sich steht amiet kano gaizardos aramet tei dghis gamalobashi gabs gamkhatuli khdebi ano isker mai tkat ay use panikashi chavarditas undka as arasi ara ay tei dghis gamalobashi undka gakhshirebulat sokat rotsa sitkhia gadamias kho mtshelibis dros upro meti itseba es nakhshiretslebi da upro meti meti sachiroeba zhangbadis abito adaminis undkavs upro da upro khshiret magram rotsa am qvelapers emateba is fakti rom pitoevshi uke tsqari გუპდება ხომ ანუ ასე რა თქვა ფიტები შუპდება რა ამის გამო სულ თქვა კიდე უფრო ხშირდება ამიტომაც არის რომ რაც უფრო და უფრო ხშირდება სულ თქვა მეტ პროდა უფრო მეტი რისკი არაო შეიძლება ძალიან სერიოზულად დაგიმძიმდეს ამიტომ როცა მიაღწეს 20-ს და უფრო მეტს შეჭდება დაუყოვნებლივ მოთავება კლინიკაში საქმე რა შეიძლება ა კიდევ ერთ ფაქტია მხოლოდ და მხოლოდ სულ თქვის სიქშრე და პოსოქსიმეტრი არის განსაცხેલી მისამჭერდება თო კლინიკაში მოხვედრა რა არა კი და რა შეიძლება იყოს მანიშნებელი იმისა რომ გჭირდება კლინიკაში გადასვლა. კიდევ ერთ რაღაცა შეიძლება იყოს წნევა, წნევა გივარდება. ხთებია წნევა აქამდე ქონდა თქვა 120 80, ახლა უკვე დაგივარდა 110-ია უკვე 100-ში მოვიდა 90, ეგ იმას ნიშნავს რომ გჭირდება დაუყოვნებლივ კლინიკაში გადაყვანა. მეორე ფაქტი, ლუჯდების სახეზე თქვა, აი თეთრ ახლა რაღაცა გემ შევარ თითქოს ეს წუჩები გალურჯებული გაქვს, წვრილში დამო გალურჯებული გაქვს, ციანოზი ხქია ფაქტს, ეგ იმას ნიშნავს რომ კლინიკაში გადაყანა გჭირდება. კიდევ ერთი ფაქტი გაქვს თქვა პკივილი გუმკერდში არა, ბეჭებს შორის tkiwirki არა, აი გუმკერჩი გაგტკივიხდა, აი მოსვენებ მდგომარეობაში ხარ, მაგრამ tkiwirki გაქვს აი ამ გუმკერჩში ეგ იმას ნიშნავს, რომ წირდება კლინიკაში გადაყანა, ხვდები? მაგ წირდება კლინიკაში გადაყანა. აი კიდევ ერთი ფაქტი, შეიძლება მაგაზე არის ფიქრო, მაგრამ ეგეც არის მანიშნებელი იმის, რომ წირდება კლინიკაში გადაყანა. ეს არის შარდის რაოდენობა. რა შემთხვევაში გჭირდება კლინიკაში გადაყანა, როცა კოვიდი გაქვს შარდის ყუთით. თუ შარდის რაოდენობა ღიღამში 100 მিলিლიტრის, მილილიტრის ნაკლებია, ეგ იმას ნიშნავს, რომ სითხის მიღების ფონზე გაქვს ანურია და გჭირდება დაუყოვნებრივ კენიკაში გადაყონა. ხედავ, ეს არის ის პარამეტრები, რომლებიც უნდა იცოდო. დაურეკე ხომ შობის ესაურებს, აბა დედი აბა როგორ ხარ? კოვიდი აქვს თქვა დედას ხომ? ამა ვიკითხევი, აბა დედი, რამდენი გქონდა დღეს სუნთქვის სიხშირე? გეტყვის, დღეს 18. ხვალ 20, ზეგ 22 აქვს, მასეკი 24 აქვს. მე 28-ა გახდა. ეგ იმას ის შასო მდგომარეობა მძიმდება, ხვ დები. ყოველთვის შეეკითხე ხომ, აი სუნთქვის სიხშირე რამდენი აქვს? თუ პულსოქსიმეტრია, ერთი ნახე, სატურაცია რამდენია? თუ გითხრა 97-ია ხომ? ყველაფერი კარგადაა, მაგავ თუ გითხრა 93-ია, ეუბნები სასწრაფო თქვენი კაში. დაიმახსოვრე, ძალიან მარტივი რაღაცა არის. კიდევ ძალიან ბევს ჩევადა აქვს, რომ აი und er gaiketos siskhis analizi. Gaso, tu man gas gaikethe mashen, es rat zogat me zarye tsina amde gi varkhome, rom tvitneburat iketos vinem siskhis analizi. Magam tu shen bitsi aga patset et mai chuala, usali rakatsa tu ar gaiketa isi vem shvideba khome. Tu shen maits kida rom gaiketos siskhis analizi da gaikethe kide vats da naxe rom siskshi leikotsdebis raodnoba gaqs magali. Egets sheizle bayiqos chveneba ჰოსპიტალიზაციისა კოვიდის დროს ლეკოციტების რაოდენობა უნდა იყოს ნორმალური ან დაქვეითებული მაგრამ თუ ის მაღალია გარდა ამისა თუ აი ამ ყოველაფერს ასევე ახლავს ის რომ სისხლში მაღალია ლაქტატ დეჰიდროგენაზის შემცვლობა და თქვაც ითქვას ეს შენ გაიგეთ ანალიზი პროკალციტონინზე თუ და ნახე რომ პროკალციტონინი ასე ძალიან მაღალია 0.25-ია 0.05-ია. ეგ იმას ნიშნავს, რომ შესავარაოდოდ აქვს ბაქტერიული ინფექცია სტანდარტული აი ამ COVID-ზე და გჭირდება ჰოსპიტალიზაცია. ხო, ვიрус შეიძლება დაერთოს ბაქტერიული ინფექცია ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ვირუსი აზიანებს მოცმციმ ეპითელიუმს, ვირუსი აზიანებს უჯრედებს და აი ამ დაზინებულ უჯრედებში ი <li>იულია ბაქტერიების ჩვენი საკუთარი ფლორის შეღწევა და მეტი ბაქტერი პნემონის სტანდარტ ოახდები ამიტომ დაიმახსოვრეთ თუ ჩააბარეს სისხლის ანალიზი და ნახე რომ მაღალი лейკოცტებია მაღალი ლაქტატე ჰიდროგენაზა მაღალი პროკალციტონინია მაღალი ცი რეაქტივი ცილა ამ შემთხვევაში კი არა ძალ კი აღებული არამედ ასე კომპლექსურად შედავან ყველა ფერს მაგრამ მე მაინც გირჩობ ყველვა მიაქციო მაინც პოს ოქსიმეტრიზე მაჩვენებელს და სუნთქვის სიხშირეზე ორივეზე ერთდროულად ძალიან მარტივია აა გასაკუთრებით რაც ისინი იყო ყურადღებით. შენს შემთხვევაში. პირველი, თუ ადამიანი არის 65 წელს ზევით, 60-ის ზევით, ამ ყველაფერს ყურადღებას აქცევ ძალიან, ძალიან. მეორე, თუ ადამიანს აქვს გულის დაავადები და თან დაერთო COVID-ი. გულის დაავადები, გადაიტანა მიოკარდიუმის ინფარქტი, აქვს დენოკარდია, აქვს გულის უკმარისობა, აქვს карდიმიოპათია ამ შემთხვევაში. თქვა და აქვს მას ფიტვის დაავადები. ფიტვის დაავადები რომლები? თქვა ფქოდი აქვს. एपिजემატა პრანკიტია ამ შემთხვევაში თქვა თერკნეს დაავადებები აქვს თერკნეს ოქმარსობა აქვს აი ამ შემთხვევაში თქვა აქვს თქვა მას აქვს ტრანსპლანტაცია ეკეთებილი ორგანო გადაინერგა აი ამ შემთხვევაში ყველგვეთ უნდა იყოს თქვა ის იხებს იმუნოსუპრესანტებს TNF ინヒბიტორებს, ინტერლეიკინებს ინヒბიტორებს, ბელიმფოსტებს საწინააღმდეგო მედიკამენტებს ამ შემთხვევაში. თქვა ეს ადამიანი ძალიან ჭარბწონიანი, გამოხატული სიმსუქניה, BMI არის 40-ზევით აი ამ შემთხვევაში. თქვა ადამიას აქვს შაქრიანი დიაბეტი აი ამ შემთხვევაში. თქვა ადამიას აქვს მაღალი წნევა აი ამ შემთხვევაში. ხედავანო, ეს არის ის სიმპტომები, როცა უნდა იყო ყურადღება. დაიმახსოვრეთ, COVID-ის დროს პირველი კვირა სუბუკია. პირველი კვირის თავიაში დარეგისტრირებით, მეცანეთ ყურადღამი აქციამ ლაივს, თავიდან ბომბდე კარგად მოუსმინე, აუציვა დაიმახსოვრე. დღეს ესეთი მდგომარეობა რო ექსპერტი უნდა იყოს შენ თვითონ მედიცინაში, დაიმახსოვრე სუნთქვის ციკლი და დაიმახსოვრე სატურაცია. სულ ესაა. მადლი დარჩებითო, ამ ინფორმაციას გაუზიარებ. სწხვებსაც და ასე მეტყვით თუ კიდევ რა თემებს გარჩרו, კიდე თქვენ შემდეგისთვის. კაი, აბატროებით. ჰო, მართა. მარიამობოსკიო, ძაც, ბრავოს და ისწარით.